მოგესალმებით მე და პაპა მთელ საქართველოს. ქართველ გმირ სპორტსმენებს ვულოცავთ გამარჯვებას ლაშა ტალახაძეს, ასევე პაპას საყვარელ ფეხბურთელს ხვიჩა კვარაცხელიას. ხვიჩამ პაპას საჩუქარი გაუკეთა ასეთი დიდი კლასის ფეხბურთით და პაპას სტიმული მისცა თავისი საქმიანობა წარმატებით გაეგრძელებინა. პაპამ ხვიჩას საქორწილო საჩუქარი გაუკეთა. მას ვაზებს გაუგზავნით, ამ ვაზს ჰქვია წითელი ბურთი, Red Globe და მის სიცოცხლეს კი, მის საცოლეს კი კრასოტკა, ლამაზმანი, ასე ჰქვია ამ ვაზს. წარმატებებით ჩემო ძვირფასო სპორტსმენებო, განსაკუთრებით ძიუდოისტებო, მიყვარხართ, აქედან გლოცავთ კეთილი ანგელოზივით გფარავდეთ უფალი. ეს არის ხვიჩას საჩუქარი. მოვეკითხავთ ხვიჩა კვარაცხელიას. და ვაზს უგზავნით მას. ნახვამდის.